გამარჯობა მეგობრებო, დღეს გადავიღებთ Roblox-ს. ამის შემდეგი ვიდეო იქნება Minecraft-ი, ზომბი აპოკალიფსს უეჭველი ვაგრძელებთ. არ მაინტერესებს არავინ კომენტარი, მაგრამ ჯერჯერობით კომენტარი არც ყოფილა, იმიტომ რომ 3 წუთის წინ დავდეთ აი ეს ვიდეო და პირველი საათი არა და გადავიღე დილით, არ ვიცი რომელი საათი იყო, დილით. მოკლედ დავიწყოთ Minecraft-ის თამაში. Minecraft-ის კი არა იყო, ძმა, რატომ მეშლება. მოკლედ ამაში გავაცრე ერთი თამაში და მომინდა ვიდეოს გადაღება რაღაც პონტში მომინდა რა. და მოდი გადავიღოთ მაინც იუთუბერობაზე რა, ეხლა რამდენ subscribe-ს ავალ, აი აქ იმდენ subscribe-ს უნდა ავიდეთ ჩემ მთელ კარიერის დროს, ამ ვიდეოში რამდენზეც ავალ. და ჩემი კარიერა მალე არ დამთავრდება, იმედია 12 000 არ იქნება ჩემი მთელი კარიერა. უფრო ცოტა არ ვიცი. ვნახოთ ჯერჯერობით 3000 ვართ. ეგ რეჩქა როგორ მატება ლაიქები, იმიტოს ნამდვილად მოტებოდეს. გრეცხა ჩქარა ლაიქები. უკვე მილიარდზე ვიქნებოდით, მილიარდმა მომწერეს. დალაიქეთ არხი, გამოიწერეთ, თორემ ვიდეოს აღარ დავდებ. მაგრამ სამი გამომწერი მყავს, ორი გამომწერი მყავს. 12 ნახვა დაუგროვ და ერთ ვიდეოს მხოლოდ 12, მეტი არა და ჯანდაბა ყველა მაინც გამოიწერეთ. 12 ვინ რო გამოიწეროს, გამოვა რამდენი მაქვს? 3 2 14 ან 15. გამოიწერეთ 12-ვე 11. ჩვენ უკვე 10,000 გამომწერს ვიყავთ. აი შემდეგ წლამდე რო ავიდეთ 1000 გამომწერს, კარგი იქნება. ერთი ვიცი, ერთი პრობლემა აქვს ჩემ. ეხლა ესე რო უყურებთ, მე უყურებ მთლიან ეკრანზე. თქვენ უყურებთ აი ეს ამობრუნებულები. პატარა ეკრანით. ძალიან ცუდი იტანჯებით. მაგრამ რა მინდა თქვენგან გთხოვთ გამომიწერეთ, ანუ ისიც ვიზავ ჩავატარეთ, რომ აღარ იყოთ ეგრე. აუ, 1300-ზე ვართ, მოდი 8000 კაცი. პირველი 1000 ავიღეთ, აი ხო, 10000 მინდა. ოკეი, ორი საჩუქარი მაქვს, ავიღოთ ეს სამი, აბა გამომწერები ყავს და ყავს, რაც მთავარია. აი, ჯანდაბა. ცოტა გამომწერი ყავს. ფრობილი მე 10,000 გამომწერზე რო ავიდე, ძმა, დაგიჩოქებთ ჩემი კაი. დაგლოცავთ. ოქროს ბურთს გაჩუქებ. რონალდოს წავართმევ. მესის რო აქვს მესის წავართმევ. მესი თუ რონალდო დაწერთ კომენტარებში. მე მამარდაშვილი. მიქა თუ კვარაცხელია. მე მიქა უტაძე. მოკლედ დაწერთ კომენტარებში. ბევრი რომ არ ვილაპარაკოთ და პირველი სპინი გვაქვს. თამაშის ხმა არის ძალიან მაღალზე მე მგონი. გავუწიოთ ცოტა. გესმით იმედია ჩემი ხმა. ეხლა გაიგონებთ, მაგრამ წეხან არ მგონია გაიგონებდით თუ არა. წეხან თუ გესმოდათ, დალაიქეთ და გამოიწერეთ არხი. თუ არ გესმოდათ, ვერ და არ დალაიქებთ. არა, ვღადავთ, უნდა დალაიქოთ. ყველა ვარიანტში ვაფშე არ უყუროთ ჩემ ვიდეოებს, ისე დალაიქეთ.. თუ გინდათ, თუ არა და პროსტა უყურეთ და ჩემთვის კარგია თუ მოგწონთ ჩემი კონტენტი, თუ როგორც არის, გამომიწერეთ, გთხოვთ. მინდა კარგი იუთუბერი ვიყო. ყველაფერი მინდა რომ კარგად გამომივიდეს, მაგრამ არ გამომდის, იმიტომ რომ ცუდი იუთუბერი ვარ. ცუდია ძალიან, ოკეი. არა უშავს. ჩვენ მე ამას შევძლებ და ავალ 1000 გამოწერზე. 10,000-ზე არა, 1000-ზე. 1000 საკმარისია. აუ, ავალ რა, ჩქარა, მე მგონი არ გვინდა ეს რაღაც გამოწერების დებილობა, რა თქმა უნდა, აქ რო ის ხო ჩავდოთ კუნთების აგროვება ან რამე. ოი, სანამ გაიხსნება, ცოტა ავაგროვოთ. რამდენი გაქვს შენ ძმაო? მილიონ რაღაცა აქვს გამომწერი მას. რამდენი გაქვს მაჩვენე, არ გამოშტი. ხო ის უკან როგორ შევიცვალო? ესე? 500 თასი, ოლო აქედან ბევრი თასი გვჭირდება. წავედით. გავიქეცით. გავიქეცით, გავიქეცით. აქ რა არის? ოკეი, რაღაც არის. გავიქეცით, გავიქეცით, გავიქეცით. აი ამას გავიქცევი და მორჩება რა ეს ვიდეო. ბოდიშით რომ ცოტა ხნიანია, მაგრამ ამ თამაშს ვერაფერი ვერ ვუპოვნე კარგი, არ მომწონს და რა ვქნა ძმა, არ მომწონს და რა ვქნა. მოკალე რო მინდა. არა კაცო, რა უნდა მოკლე ახლა. მისამართს დაგიწერთ აქ ბარემ, აი. არაფერსაც არ დაგიწერთ. მაგრამ ფანი მე არ მყავს და ვინმე უნდა დამიწეროს მისამართი ჯანდაბა. ახ რა what? What უკან დავბრუნდი. უკან მაბრუნებს. ძლივს წავედი იქამდე. ეს თვითონ მირბის? ვაჭიროთ ჩვენ ისე აუ. აპა არა ბიჭო, ჩვენ რო დავიხმაროთ ქუჩქარა მირბის. წესით. ხო ჩვენი თუ ქუჩქარა მირბის. ასი გამარჯვება საიდან უნდა გქონდეს? წავიდეთ კიდევ ერთი გამარჯვება. რვა გვაქვს ჯერ, 100 კი არა. ნახოთ, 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 ეს უკვე ძალიან მაგარია, გავუვარდი ჯანდაბა. ჯანდაბა. ოკეი, თუ გაინტერესებთ ამ ვიდეოს გაგრძელება, ამიყვანეთ ეს ვიდეო ავიდეს 10 ლაიქზე. 10 ლაიქზე თუ ავა ეს ვიდეო, გამოვა ამის გაგრძელება. ვიცი არავის არ მოგეწონათ, ამიტომაც არც გავაგრძელებ ალბათ. არ ვიცი. თქვენი აზრია. თქვენ რასაც დაწერთ, მე იმას ვიზავ. მე სხვა ვერაფერს ვერ ვიზავ. 40 კა მაქვს. ოკეი. მორჩა. მოიცა? მე გავუცვალო, ჩემზე მაგარი მაინც იქნება. გაცვლა მინდა გაცვლა. ჯანდაბა. აუ გამიცვალე რა ძმუში რამე. დავაი კი არაფერი არ მაქვს. ცენკ ძმაო ჯიგარი ხარ. ვიღაცამ ფეთი დაგვიდონატა. იმედია კარგი ფეთია. ოკეი, ფეთი გვაქვს რაღაცა ახალი. უიმე კარგიო ძალიან თან. ჩვენთან შედარებით, ჩვენებთან შედარებით ძალიან კაია. რა დონის ფეთია ეგ ვაფშე? ამის არის? არა, ამის არის? არა, არა, what? რომლის არის? არ არსებობს ეს ფეთი ამ სამყაროში. მე მგონი. აა, ორი წუთი აქ სხვა სამყაროში გადაყვა. ორი წუთი დავთვალებოთ მაინც. აღარ გავხვალ. ცოტას დავათვალიერებ. მე მგონი აა ფუ 100-ის მეტი რობოქსები მინდა სხვათა შორის რობოქსები. ხო, ბევრები მემატება უფრო თუ რა პონტია? კი, 40 რაღაცი ადვილად ვავიდით. ოკეი, მეზარება ახლა მოსაგროვება. თუ გინდათ რომ გამოვიდეს ამის შემდეგი ნაწილი, ჩავაჭიროთ ერთი ბარე. თუ გინდათ რომ გამოვიდეს, დალაიქეთ, დააკომენტარეთ და გამოიწერეთ არხი. აი, რა ადვილია ხო? დაალაიქეთ, დააკომენტარეთ და გამოიწერეთ. ნუ დააკომენტარებთ, ნუ დაალაიქებთ, გამოიწერეთ. არაფერი არ უნდა მხოლოდ გამოიწერეთ. ნუ ვაფშე ნუ მიყურებთ. არა, როგორ არა უნდა მიყუროთ. მიყურეთ, ოღონდ გამოიწერეთ თან. ეს არის ჩემი თხოვნა, რომ გამოიწეროთ. გამოიწეროთ. აუ, რობოქსები ღირს, რობოქსები ღირს. ჯაზ, ოკეი, აქ საჩუქარი გვექნება. მე მგონი აღარ გავდივართ, ბიჭო, რაღაც მოვიხოთ. 100 000-ზე ავიდეთ და მერე გავალ. ეს რა ჯოხებში არ ჭკუი თუ არა იქნება. რაღაცა ხის ჯოხებით აშენებული. ბალახები და ხავსია წინამოსული. ეგეთიც არა მაქვს მე ხავსიანი და ბალახიანი ხალხო, დაალაიქეთ არხი. ამას 100 ურდა? მე მეთქი გამომწერი უნდა იქნება. 100 000 გამომწერს გაძლევენ მაგას და მაგიდან მოვიტანებ. ჯანდაბა. სპინი გვაქვს და სპინი უცბად. აუ, 1%-იანი უნდა მოხსნიდეს ჯანდაბა, ოკეი, არა უშავს. გავვარდით. აუ, გამასწრო, ბიჭო. მეორე ადგილას ვარ. როდის მიმაწევს ერთს, აუ, ძალიან ძნელია 100 000 გამომწერს. აუ, მეთქი იმას ავიღებთ ხო რა ეს. ოხ, ბიჭო. დავრჩით, დავრჩით, აი ეს ავიღოთ. ეს ავიღოთ. მერე ეს არ ვიცი რამდენ ხანშია, ეგ არ ავიღოთ. თუ რამე შეგიძლია ავიღოთ კიდევ და 100 კაცს გავცდით. მიღწევარი ეს უკვე, მაგრამ ეს აა მილიონზე მეტზე კაებს აგროვებს, რომ გადავიდეს შემდეგ რუკაზე. 500, მშვენიერი, 100 კაცს კარგად გავცდით და არა ჯანდაბა. ავიღოთ ეს რაღაცები. ტყუილა ხო არ შემოვედით აქ რაღაცები ხო მოძებნა ავიღოთ. და ავიღოთ ბარემ. აი დამიხმარე რა ძმო შეკიდვა მაჯუქებს მეტი. ე შენ მაჯუქე, შენ ვინმე მაჯუქეთ. რავი ეს შემოვიდა. რა მემაჯუქე ვაიმე. არ ვიცი არაფერი არა მაქვს. აი გამიუკმა ჯანდაბა. ოპა. 150-ზე ვართ. მშვენიერი ძმაო, მშვენიერი. მე ეს ფეთი რომ მაჯუქა, მე მგონი ძალიან მოვიხოდე, მე იცი თუ რა პონტია. მოდი, მოდი უფრო კარგად მოვიხოდოთ, 200 კ-ზე ავიდეთ. 200 კ არის ჩვენი გაჩერება. გაჩერება ერთი საათის წინ ვამთავრებდი არა და ვიდეოს. 200 კ-ზე უნდა ავიდეთ ჯგარ. ანუ იცი რა მინდა რომ ეს რო გავიდეს რა. 20 წუთი უნდა დავრჩეთ, რაღაც 13 წუთი გავიდა. თუ არა, არა, 18 წუთი უნდა დავრჩეთ, ჯანდაბა, ეს არა უშავს. ორას კ-ზე ვართ უკვე. მშვენიერი, მშვენიერი,. ეგ არის. დრო უნდა გავიყვანოთ, ესე უნდა ვაგროვოთ და ვაგროვოთ. ვინმემ დამიდონატეთ რა, რამე ითხოვთ. დამიდონატეთ რამე. ჯანდაბა. ძალიან მაგარი ხარ ძმაო, დიუროკოლ. რაც ქვია. აუ, არ მიდონატებენ. მე ცუდი ვიღაცა ხარ. აუ, შენ დამიდონატე რა რამე. დამბლოკა ჯანდაბა. რატო დამბლოკე? აუ, ცუდი ვიღაცაა ეს. ეს დგას კიდე და არ მოძრაობს. დამბლოკა ჯანდაბა. აუ, არა რა, 300 კაზე უნდა ავიდეთ. 300 კ ჭირდება. აუ, ესე ნახე რა, მახევს ეს ვიღაცა. აუ, აღარ გავიდათ რა, მე წუთი რომ გავივიდი ამ დაწყივილი თამაშიდან რა, რა ჯერ 15-ია. ამას რა უნდა? ა 0x, მაგრამ ამას არ უნდა დროთი კიდე რა არის? არაფერი? არაფერი, არაფერი, დავიჯერო არაფერი. ჯანდაბას. ბიჭო, ამას ეს თასები არ უნდა უნდოდეს, ამას უნდა უნდოდეს გამომწერები. აუ, ვაფშე აქ რა პონტებია, ბიჭო. ამაზე მეტზე ვერ არის, პრინციპში ამას ისინი უნდა ხო. ვერ ეხება. აგროვებს აქ შემდეგი რა არის? ფეთები რა შემდეგი არის აი ეს მარმონობა 20 კ ჟერს. 16-ია ხალხო. ავადეთ 300-ზე და ავიღებთ მაგ ფეთსაც. მშვენიერობა. ბიჭო, რა ფეთი ვიღოთ ამ ადგილმა რა. არ მაქვს 25. იქ არის, მაგ ფული, 300 კ მაქვს, წავედით. ამდენი 16-ია. დიდხნიანი ვიდეო გამოვიდა ესეც წესით. თუ არ ვიცი, მე მგონი კი. ოპა, ახალი ფეთი დავიყენოთ. რამდენი უნდა? 10x-იო. ვაგრძელებ, აღარ ვჩერდები თურმე. გათიში, ის დავაყენე. ის დავაყენე. მშვენიერობა. ვაგრძელებთ, უფრო ბევრი უნდა ვიშოვოთ. უფრო ბევრი, უფრო ბევრი, უფრო ბევრი, უფრო ბევრი, უფრო ბევრი. არა ჯანდაბა და კეტილია. აუ, უკვე დავიღალე, აღარ მინდა, უნდა მოვრჩე. ვიდეოს უნდა მოვრჩე ხალხო. დროზე ადი 18-ზე აღარ მინდა ჯანდაბა. ჯანდაბა, ოკეი. უ, მანამდე 400 კამდე ჩავალ, სანამ ეს 18-ზეა. არა უშავს, არა უშავს, არა უშავს და მაინც არა უშავს. 500 თასიო მოიცა სანამ მე 500 თასს დავაგროვებ, მანამდე ამას გავხსნი მაინც. ერთი ცალი მოგვდის. აი მაინც და მაინც რომელი დამიგდო? ყველაზე დებილობა მაგარია. დრო გავიდეს, დრო. ამაში მე ჯერ შემოსვლელი აღარ ვარ, ტვინის ჯანდაბას. ფული აღარა გვაქვს ჯანდაბა. სამია. ორიანი, აი ეს მოიხსენე ეს და. პირიქით რა დებილობა ვქენი. აჰა, всё, ოთხი. უი მე დიდო რო ჩხორა ვიდით 400 000. უი მე აქ 400 000 გამოწერზე ვარ, ნიკა თემჯის გავასწრებთ მალე. ნიკა თემჯის გავასწრებთ მალე. ნიკა თემჯის აქ 452 000 გამომწერე. ორი წუთის წინ ვუყურე ვიდეოს. ავიდეთ, მოდი მაგდენ გამომწერზე. დავალაიქოთ. 452. 1000 გამოწერზე რო ავიდეთ 20 წელში, მშვენიერი იქნება მაინც. 20 წელი ძალიან ბევრია, მაგრამ თუ ავიდით, კაია. არ მგონია. აჰა, ეგ არის უკვე ნიკა TMG-ს გავასწარეთ კიდევაც და 500 000-ისკენ მიიწევს ნიკა TMG და მოდი ვითომ ნიკა TMG ვარ და ავიდეთ 500 000. ჩემი პატარაობის ისა. ვისი პატარაობის იუთუბერია ნიკა TMG, დაწერეთ კომენტარებში. გიჟივით მაინტერესებს. ოკეი, ძალიან მაგარიც არ ყოფილა ეს რაღაცა. თუ რამე წუთი რო ველოდებოდით. 200 რობუქსი ღირს და 200 რობუქსიც ბევრია მისთვის. ოკეი, 500 კაუ, რაღაცნაირად მომინდა ეს. ერთი გასვლა, მოდი მაინც გავაკეთოთ. 500 კაუ ბევრია. გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ და დაწერეთ კომენტარი, როგორ მოგწონთ ჩემი ვიდეოები. აი ეს 19, 18, 17, 16, 15, 14, 13, 12, ოკეი, რა დავიცლი, არ ვიცი. ოპა, ჩვენ ავდივართ 500 000 გამოწერისკენ. ნახე რა ჩქარამები ვართ 500 000-ისკენ. იმედია ავალ 500 000, 500 000. აი რო იხოდები, მერე ნელ-ნელა გინდა. მე მგონი ამის მეორე ნაწილს დავდებ. დაწერეთ კომენტარებში. თუ არ დაწერთ, მაინც დავდებ. იმიტომ რომ მაინც მიყუროთ და დავდებ. დავდებ ჯანდაბას. ამდენ ვიდეოს ვდებ. ამდენ ვიდეოს ვიღებ და დავდებ ჯანდაბას. დავატრიალოთ ერთი 0.1%-იანი მინდა ჯანდაბა არა უშავს. წავედით, ძალიან ჩქარამედი ვართ. 500 კას გადავცდით, ვაიმე 600 კაზე ვართ. 600 კაზეც ვცდებით, ვაიმე დიდო. და 100, 100, 100 მინდა. 100 მშია. ვაიმე ერთხელ რო გავიდე გამოვრთერდები, ხადაობ? 100, 100-ს გადავცდით, ვაიმე. ვაიმე 900 000-იო. ცოტა ხა მაკლია, ცოტა ხადაობ. ახალი ფეთი. ვაიმე მომიწონა ეს თამაში ძალიან მომწონს, ძალიან მომწონს, ძალიან მომწონს რაღაცა ტომ ძალიან მომწონს ეს თამაში. ნახოთ, ფეთი, ფეთი, როგორ ფეთი დავდეთ. დებილობა, რა თქმა უნდა. თუ კარგია. არა, მსოფლიოში ყველაზე დებილობა ფეთი. და აქ ბოლოს გვაძლევს 25 ქსიან ფეთს. ოკეი, არ ვიცი. დაალაიქეთ და გამოიწერეთ. აჰა. წავიდით, ვაიმე, რამდენ გაიხსნა, წავიდით დროზე, დრო არ ითქმის. ჩქარა, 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 გველოდებიან იქ. ვაიმე, ძალიან ჩქარამები ვართ ხალხი. ოპა, 33, 34, აქ უკვე ხუთს ვიმატებთ, მშვენიერი. ოპა, მიდი, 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 მილიონზე მოჭვილი უნდა ავიდეთ, მილიონზე, გვინდა მილიონი, გვინდა მილიონი, გვინდა მილიონი, გვინდა. ვერ ავდივართ მილიონზე, ოკეი, არა უშავს, გვინდა, მაინც გვინდა, მაინც გვინდა, მაინც გვინდა. მილიონი, როგორ ვერ უნდა დავწეროთ ხალხნო, მილიონზე უნდა ავიდეთ უეჭველი, 500 000 მინდა უეჭველი, რომ აი ეს მოიხსნა. წესით ეხლა უნდა მქონდეს, რა ვიცი, მაგრამ ის უფროსი, არა ის იმ უფროს იმას მილიონი უნდა. აუ, მილიონზე სანამ მე ვარ გამოწერებზე ვარ. ჩემი YouTube არხზე ვამბობ მილიონზე სანამ მე ვარ. მე 10 მილიონზე იმას და აუ 300 მილიონზე კიდე რაღაცას გაძლევენ და 500 000 მილიონზე და მილიარდზეც გაძლევენ იმას, მსოფლიო იმას რა, ძალიან დიდ რაღაც. მილიარდზეც ინტერვიუა ჯერჯერობით ყველაზე ბევრ გამომწერზე მსოფლიოში და მილიონზე ვინ უნდა ავიდეს? 300 რაღაცაზე რამდენი ხანი არ ვიცი და ვინც იცის ფაქტი რომ. მისტერ ბისტს ანტიქრისტეს აბარებენ და წერით კომენტარებში ხარ ხოლმე ეს ვინ არის? ფითია ძმა, რა ფითი ყავს ესეთი? მეც მინდა ეგეთი ფითი. 100 რაღაცა მაქვს. ოკეი, აქედან მაგარი მაინც არაფერი არ დავარდება. თუ დავარდება. შევაგროვებ ჯანდაბას. აი, ავიდეთ 600 000 გამომწერთ. 600 000 გამომწერთ, წესით უნდა ავიდეთ მერე მილიონზე. ჩვენი მიზანია ავიდეთ მილიონზე. მილიონზე რო ავალ, წესით ამან შევცვლით. იმიტომ რომ ავალთ და შევცვლით, იმიტომ რომ ბევრს გვიმატებს რა მილიონზე ასვლა. აღარ უნდა დაკონკრეტება. რა მან გამინათა რა მილიონი? აა 10 წუთი უნდა ემოძღვნოთ. სამჯერ უნდა გავიდიოთ თუ რაღაც ეგეთია. ავიღოთ, ავიღოთ. ეგ არის 600 კ. დავაი ერთ წუთში უნდა გავვარდეთ. რა მიტანით ხარ რა, მიდი, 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 ჟორა, მიდი, ჟორა. ძალიან ჩქარა მივიდივართ. ძალიან ჩქარა ვერ ვიტყვი, მაგრამ ჩქარა მივიდივართ. ჩქარა, ჯერჯერობით. ახ, დავიღალე. დღეისთვის ალბათ ბოლო ვიდეო. დღეს ვდებ მეორე ვიდეოს. ანუ დღეს ვიღებ მესამე ვიდეოს და ვდებ მეორე ვიდეოს. აუ ხალხო, ანუ ყოველ დღე ვდებ სამ ვიდეოს ვიღებ. ვდებ ორ ვიდეოს, ხო ზოგჯერ სამსაც. გამოიწერეთ რა, ამდენს ვშრომობ, ამდენი ვიდეო მაქვს დაჟე, რომელიც დასადებია და ყველას დავდებ და გამომიწერეთ. უკვე მექნება ძალიან ბევრი ვიდეო დადებული. ერთ დღეს ჩაუჯდები ამ ახალი წლის მერე და დავდებ ერთ 20 ცალ ვიდეოს ერთად. ძალიან ბევრზე ავედი, მე მგონი 20 ცალი ნამეტანია. 20 ცალი ნამეტანია, მართალი ვარ. აი არ გვინდა ეს აგროვება და დებილობა რაღაცეები. პირდაპირ უნდა დავდგეთ და გავიქცეთ ეგრევე დრო როცა მოვა. 6 5 4 3 2 1 0. ოპა. პირველ ადგილას ვარ ჯერჯერობით. წავედი, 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 ძალიან ჩქარა უნდა გავიქცეთ. ოპა, მიდი. მიდი, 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 მიდი. ვინ უნდა გადაგვიწიოს? ვინ უნდა გაგვასწრებს? ვერ გვასწრებს ხალხი. ხალხი ვეღარ გვეწევა, ვეღარ გვასწრებს. 600 000 გამომწერზე ვარ და აღარ გვასწრებს ხალხო. მიდი, მიდი. მიდი, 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 ანდრია პროს არხი და ეს ვიღაცა ჩინელია ალბათ, არ ვიცი. დამბლოკა და ჩემი, ვინაც დამბლოკავს, ეს ყველა ჩინელია. ჩინელებს რას ვერჩი საზღლები? არა, გამასწრო ჯანდაბა. ხო, პირველ ადგილას გადავიდა მაგის გამო, როგორც ჩანს ეს მართლა მილიონ გამომწერზეა. ძალიან ჩქარა დადის. ნახოთ, ნახოთ მილიონამდე თუ მივაღწევთ, ერთი წუთია და ჯერ უკვე 500 კ-ზე ვართ, ერთ წუთია ჯერ ეს დრო და უკვე 500 კ-ზე ვართ, ხალხნო. მიდით, ოპა, 800 კ-ო და ჯერ ძალიან დიდი დროა. აუ, 600 000 გამომწერი სინამდვილეში მინდა, ოკეი. სინამდვილეში ვაფშე მილიონი მინდა. სინამდვილეში მილიარდი მინდა ვაფშე. მისტერ ბისტ უნდა გავასწროთ სინამდვილეში. სინამდვილეში მისტერ ბისტ უნდა გავასწროთ ხალხო. ოპა, მილიონზე გავედით, ოპა, საღოლი. ოკეი, ეხლა უნდა ავაგროვოთ 500 კ. 500 000, 500 000. 5 კ რო ავაგროვო, ანუ ჩემ მხრივ ალბათ ეს უფრო არის გამომწერები ვიდრე ეს. ეს არის ნახვა. მილიარდი ნახვა რო გვაქვს და გამომწერი რო გყავს ერთი. 400 000 ნახვა რო გყავს და გამომწერი რო გყავს ხუთი. რო ხარ ძმაო, რა ვიცი, შენზე მაგარი იუთუბერი არ იარსებებს. ალბათ. უბრალოდ არა. დებილობა არხია გამოდის ნახვა რომ მილიარდი აქვს. ალბათ იცი როგორ ნახვა აქვს? შევიდა ტკ. არ მოეწონა, ანუ დასაწყისივე რა, სახელი არ დააჭირა, სახელი დააინტერესა რა სახელი და დააჭირა, არ მოეწონა, გათიშა. ერთი წამი რო უყურებენ ხოლმე, ხო? ეგეთი ვიღაცები უყურებენ როგორც ჩანს და 600 000 ნახვა მაგიტომ აქვს და გამომწერი ხუთი. ყავს რა აქვს, ჩემ გრამატიკას ვინაცვალე. და იმედია იღებს, ხო? კი, იღებს, კიდე კაი, თორე ამდენი ხანი ტყუილად ვყავდი. აი გაითიშობთ ხო, ჩემი, აი აქ კიდე მილიონზე მივალთ. თუ მივალთ კიდე მილიონზე, ლაიქი და გამომწვერი რომ გვიმატოს კარგად ბლუმად. ჩვენი მიზანია ამ წელს, რა ავალ ძმაო, დამთავრდა წელი უკვე. ამ წელში თუ ავალთ ხუთ გამომწერზე. ორი გამომწერი. ავალთ ხუთ გამომწერზე. თუ ავალთ, არაფერს არ იცავ, იმიტომ ხუთი გამომწერი არაფერი, 10 მინდოდა წლისთვის. და ვაიმე რა ცოტა დააკლდა 0.0%, ის 1% და 99 იყო ჯანდაბა. ოიმე 600 000-ია, ვაიმე მეორეჯერ გავდივართ მილიონზე. ოპა, რაღაც ძალიან მაგრა მოვიხოდეთ უკვე. 600 000 თუა მაშინ რაღაცას ველოდებით ხალხნო. მილიონი ეგ არის. 700 კა, 600, 700, 800, 900, რა 900, რა 900. 900-ზე ვაფშე არ ვართ, მე 900 კ ვთქვი. 900 კ, ანუ 1000. აა 125 კ. არ ვიცი რა, არ ვიცი რას ნიშნავს ეგ. რას გულისხმობს. დამთავრდა და ჩვენი ვიდეოები დამთავრდა. უნდა გეყიდა ეს ჯანდაბა, მაგრამ ნახეთ უკვე რა გვაქვს. აუ, ეს ვიღაც ნუბია. აუ, ჩემი ოცნება ავიხდინე. ორი ცალი ეს გავხსნათ. ანუ თამაშია ვიხდინე და ჩემი ნამდვილი ოცნება ყველა მიცით რომ 1000 გამომწერია. მაგრამ ამაზეც უარს არ ვიტყვი. დებილი მოგეგონებით ეხლა მთლად. უი, წავშალე, რატო? ჯანდაბა. არა უშავს, მოკლედ ერთი ფეთ შენ ხო წავშალე. დებილობა ვქენი. ვაღიარებ. და მორჩა ჩვენი დღევანდელი ვიდეო. ამას დავდებ ალბათ ხვალ ან ზეგ. დღეს დავიღალე, დღეს დავდე ერთი ვიდეო, მაგრამ დავდე 50 წუთიანი ვიდეო, თუ 45 წუთიანი ვიდეო. ნახვამდის და კარგ ახალ წელს და ბედნიერ 2025 წელს გილოცავთ.